Akcija მიუნხენში საარჩევნო უბნისკა ახსნის მოთხოვნით გერმანიის სამხრეთში მცხოვრებმა ქართველებმა გრიგოლ ვაშაძის სახელზე სპეციალური განცხადება შეადგინეს. რამდენადაც ცნობილია გადაწყვეტილების მიღების ბოლოვა და არის ხვალ შესაბამისად კიდევ ერთხელ გვინდა შევახსენოთ ხელისუფლების ჩვენი მოთხოვნა. ხელისუფლება იშველიებს იმ არგუმენტს რომ გერმანიის კანონმდებლობა არ იძლევა მიუნხენში საარჩევნო უბნისკა ახსნის უფლებას. ჩვენი ინფორმაციით ეს არის მხოლოდ საბაბი ამ ხრივარნაირი შეზღუდვა არ არსებობს და საქართველოს ასობით მოქალაქის მოთხოვნის დაკმაყოფილება მხოლოდ საქართველოს ხელისუფლების ნებაზეა დამოკიდებული ნათქვამია ქართველი ემიგრანტების განცხადებაში. მიუნხენში გახსნილი საარჩევნო უბანი არ ნიშნავს მხოლოდ მიუნხენელებისთვის გახსნილი საარჩევნო უბანს, არამედ ამ საარჩევნო უბნით შესაძლებელია ისარგებლოს მთლიანად სამხრეთ გერმანიაში მცხოვრებმა საქართველოს მოქალაქეებმა. რადგან ამ მოქალაქეებისთვის ორშაბათ დღეს, 1 ოქტომბერს, სამუშაო დღეს ფაქტიურად წარმოუდგენელია ბერლინში გამგზავრება. ფიქრობ, არანაირი მიზეზი არ არსებობს საარჩევნო უბნის არ გახსნის. მიუნხენში არსებულ ქართულ საკონსულოში არანაირი კანონმდებლობა არ ზღუდავს გერმანიის კანონმდებლობას, ზღუდავს საარჩევნო უბნის გახსნას.